Arge, ძალიან დიდი მადლობა. Ეს იგი შემდეგ შეკითხვაზე გადავდივართ. Მისი ავტორი არის ოკეი ბათუმიდან. Თქვენი აზრით, საქართველომ უკვე გააკეთა თუ არა დასავლური არჩევანი? Თუ ისევ შესაძლებელია, რომ რუსეთის ორბიტაზე დაბრუნდეს? Ესე იგი, ამ შეკითხვაში ალბათ ორი სხვადასხვა აქცენტი უნდა გავაკეთოთ. Რას ნიშნავს საქართველომ გააკეთა დასავლური არჩევანი? Კულტურულ საზოგადოებრივ კონტექსტში თუ პოლიტიკურ კონტექსტში? Პოლიტიკურ კონტექსტში საქართველო კი შეიძლება დაბრუნდეს რუსეთის ორბიტაზე, იმიტომ რომ რუსეთი სულ უფრო ძლიერდება და ჩვენი მხარდამჭერი და ჩვენი დამოუკიდებლობის და სუვერენიტეტის მხარდამჭერი დამბალანსებელი ძალები მაინც და მაინც სერიოზულ მზადყოფნას არ გამოხატავენ ახლა რუსეთთან დაპირისპირებისას ჩვენს თაობაზე და ამდენად პოლიტიკურად რუსეთის როლი შეიძლება საქართველოში გაიზარდოს, მაგრამ მე ამას არ ვაიგივებ დასავლურ არჩევანთან კულტურულ პოლიტიკურ კონტექსში. Მე ვფიქრობ, რომ ამ თვალსაზრისით ქართული საზოგადოება არის პრინციპულად დასავლური ღირებულებების მატარებელი და ეს იმ თანამედროვე დასავლური ღირებულების მატარებელი, რომელსაც დღეს ევროპა და ამერიკა ატარებს. Და ეს ჩემი აზრით ბევრად უფრო ძნელად შესაცვლელია. ბალტიისპირეთის მაგალითს მოგიყვანთ, როდესაც რუსეთი ორბიტაზე იყო ბალტიისპირეთი 50 წლის განმავლობაში, მაგრამ კულტურულად ის იყო ორიენტირებული და ერთგული იმ ევროსივრცის, რომელშიც ის მალე დაბრუნდა. ძალიან საინტერესო მოსაზრებებია, მეც აღარ ჩაგეკითხე, თვალ გვექნება საშუალება გავაგრძელოთ საუბარი. შემდეგი კითხვის ავტორი გახლავთ სოლომონი ცერნალიდან, ცოტა გრძელი კითხვა. დავით დარჩიაშვილი, გიანოდია, ალექსანდრე რონდელი, თემურია.